კარგით, მოდი დავაზუსტოთ. ანუ შენ ხარ უცხოპლანეტელი, რომელიც მოფრინდა სხვა პლანეტიდან, შეგიძლია ფრენა, ხარ სუპერძლიელი და კიდე ძალიან ხო, მერე რა არის ამაში გაუგებარი? რა ვიცი, ჟღერს რაღაც არაორიგინალურად. და რა არის აქ არაორიგინალური? შენ სერიოზულად მიმოვნები, შენი შეხედულება. რა არის ვერ გავიგე. შენ ხარ კიდევ ერთი ჩემი ინტერპრეტაცია, როგორც პორნოფილმებში. მე არ ვარ შენსავით, მე ვილტრუმიტიდან ვარ. ვილტრუმიტი? როგორც ჩემი პლანეტა კრიპტონი? არ გამოვყლევდე. შენ ხარ ჩემი კოპიო, რომელიც ერთ-ერთი ჩემსგან გაიმეორეს. მარტო ჩემთან პრეტენზია რატო გაქვს? ეგეც შენნაირია. ხო, მართალი ხარ, მაგრამ შენსგან განსხვავებით ეგ თესლისგანაა გაკეთებული. ხო, მე ლაბორატორიაში შემქმნეს, შენ აბოზა. აღიარე, რომ შენ გავხარ ტომას ელიქს, რომელმაც გააკეთა ცუდი პაროდია ჩემზე. ხო, გიტყა მართლა გავს ტომას ელიქს. ეგ ვიღა ჩემი ყლია ეს ტიპი ტომს. შენნაირი ნაბოზარი ულაშებით. რა გაცინებ შენ თესლო? გიყვარს ჰავაის პერანგების ჩაცმა და თავისუფალ დროსადაც პროჩი დაძურები და გამოძიებას იწყებ, ხო? რა ყლეობას ბაზრო? მე უკეთესი მოვიფიქრე, მისი საიდუმლო ვინაობა ეგრევე ყვირის. მე მჭირდება ფოტოები ადამიანი ობობასი. ღმერთო ჩემო, სააღულ რა მაგრად მიაჯვი, მართლა გავს მაგდენ დამოთხნულს. შიქ ხო არა გაქვს, რატო გააკეთე? ის ხო ჯერ კიდე ბავშვია. არ ვიცი, იცი შენ თუ არა, მაგრამ ყლეზე მკიდია მე ბავშვები. მოიცადი, მაგრამ შენ ხო შვილი ყავს? არ ვიცი, იცი შენ თუ არა, მაგრამ ყლეზე მკიდია მე ბავშვები. სო, გვეყო, მე მომბეზდა ეგ ყველაფერი. ხო, შენ თესლო, შენ ნაბოზარ მოდი აქ და ბიჭებო და საერთოდ რა ყლე ხტება? მაგარი დაგვენძრა ბიჭებო. მოგიტყან!